ტაძრში სიბნელე იშვება. მთვარე ღრუბლებს მიღმა იკარგება და ცივი ქარი სულების ჩურჩულს ატანს. წლის ყველაზე მისტიკური მოვლენის დრო დადგა. ჰელოუინი Nexus Roleplay-ში დაბრუნდა, მაგრამ ამჯერად ის აღარ იქნება ისეთი, როგორიც ადრე იყო. შტატის გულში, ქალაქის ობსერვატორიაში, ამ უცნობი პორტალი გაიხსნა. გზამკვლევი სხვა სამყაროში, სადაც რეალობა და სიზმარი ერთმანეთს ერწყმის. მზად იყავით შეხვედრისთვის ლეგენდარულ პერსონაჟებთან ჩაკი, ბილი, რუკი, პენივაისი და სხვები. თითოეულ მათგანს საკუთარი ტესტი აქვს თქვენთვის მომზადებული და მხოლოდ გამბედავები შეძლებენ სანთლების შეგროვებას, რომლებიც უნიკალური ტანსაცმლისა და ტრანსპორტის გასახსნელად გამოიყენება. ახალი ცვლილებები შტატში. ლუქსის მაღაზიაში გოგონებისთვის გამოსჯდა ახალი საქორწილო კაბა. დონატის ავტოლიდერში სუპერმანქანები, რომლებიც ყველა სპორტულს აჭარბებს. საღებავის ფასი 1000-დან 600 მონეტამდე შემცირდა 10 ერთეულით. და არ გამოტოვო Fall Case-ი და Battle Pass-ი, საიდანაც ახალი საიდუმლო ობები და სიურპრიზები გელოდება. ამ ჰელოუინზე Nexus RP ატმოსფეროს ახალ დონეს გთავაზობს. საშინელ, იდუმალ და თავგადასავლებით სავსე პორტალი ღიაა. არ დაგავიწყდეთ, სიბნელე გელოდება. შეაგროვე შენი სანთლები და გახდი დღესასწაულის ლეგენდა. Nexus Roleplay, სადაც შენი შიშები ცოცხლდება.